საუბარს უკვესტო მართან ერთად გავაგრძელებთ მაია ხაჩიძე ვიდეოს კორპორაციული მიმართულების პარტნიორი გვერდება პირდაპირ ეთერში მოგესალმებით დიდი მადლობა თქვენი დროისთვის ჩვენ მოვისმენთ რა ტიპის ძირითადად რა ტიპის შედეგები გამოავლინა კვლევამ საერთო ჯამში როგორია თქვენ ზოგადი შეფასება ეფექტიანობის რა შედეგების მიღწევას შესაძლებელი გახადა პროგრამა მაწარმოებელ საქართველოში აი ამ ინდუსტრიულ კომპონენტში მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში მოგესალმებით საბოლოო ჯამში რომ შევაფასოთ პროგრამა დადებითი ეფექტით ხასიათდება მაგალითად შემიძლია ვთქვა რომ პროგრამაში ჩართვის შემდეგ ბენეფიციარებში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა და წმინდაზრდა მთელი რეგიონის მასშტაბით ჩართული კვლევაში ჩართული ბენეფიციარების მაგალითზე გაიზარდა 3000 ადამიანზე მეტად. ეს არის წმინდაზრდა პროგრამაში ჩართვის შემდეგ აი ამ შერჩეული ბენეფიციარების. ასევე მთლიანი შიდა პროდუქტი რომელიც შექმნეს ბენეფიციარებმა პროგრამაში ჩართვის შედეგად თუ შევადარებთ პროგრამის დასაწყისში რა იყო მთლიანი შიდა პროდუქტი და რა წილი ეკავა მას ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტთან შედარებით და ნახ ავიღებთ 2017 წლის მონაცემს რომელიც არის 0.16% ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის გაზრდილია ეს მაჩვენებელი და ესეც რა თქმა უნდა კარგი შედეგია. ასევე გადახდილი გადასახადები პროგრამის ფარგლებში მობილიზებული და გადახდილი გადასახადები ბენეფიციარების მიერ, რომელიც ჩვენს მიერ გარკვეულ დაშვებებზე დაყრდნობით არის განგარიშებული, არის ორჯერ და უფრო მეტად იმაზე მეტი, ვიდრე გაღებული ხარჯი, ანუ გაწეული სუბსიდია არის სააგენტოს მიერ. აქედან გამომდინარე ეფექტი დადებითი არის ამ პროგრამის, თუმცა რა თქმა უნდა გარკვეული გამოწვევები ეს მოსალოდნელიც იყო და აქვს კიდეც პროგრამა. ერთ-ერთი გამოწვევა იყო რომ რეგიონების ჩართულობა უნდა გაიზარდოს. კიდევ რა ტიპის გამოწვევები გამოიკვეთა კვლევის პროგრამაში? კი, რეგიონებში გადანაწილებული იყო ეს კომპანიები მართლაც, მაგრამ 60% აი 100 ბენეფიციარიდან 60 კომპანია იყო მართლა თბილისში თავმოყრილი და არა მხოლოდ რაოდენობრივი გადანაწილება არის აქ მნიშვნელოვანი, არამედ სადღაც 80%-მდე თუ სწორად მახსოვს არის პროდუქტიულობაც, ანუ ყველაზე მეტი მთლიანი შიდა პროდუქტი მიიღეს სწორედ თბილისში მდებარე საწარმოებმა, ანუ ეს რეალურად არის გამოწევა. გარდა ამისა, ჩვენ ბენეფიციარების მოსაზრებაც გვაინტერესებდა ამ პროექტთან დაკავშირებით, მათი რჩევები, რეკომენდაციები და რის გამოსწორებას ისურვებდნენ და ამ ხევაც გამოიკვეთა მაგალითად, რომ ის უზრუნველყოფა, რასაც სახელმწიფოს თავაზობს, არის ხშირ შემთხვევაში ბანკების მიერ აღიქმება როგორც არალიკვიდური და შესაბამისად ბენეფიციარებისაგან ითხოვენ პირველადი რიგის უზრუნველყოფას. ეს საკითხი ცოტა მტკივნეული არის ბენეფიციარებისთვის. ასევე არის შემთხვევები, როდესაც სტარტაპის შემთხვევაში და ჩვენ ვიცით, რომ აი მკვლევის ფარგლებში გამოიკვეთა, რომ გაფართოებაც არის დაფინანსებული პროგრამის მიერ და სტარტაპიც, ანუ ახალი ბიზნესიც და სტარტაპის შემთხვევაში ბანკები უმეტესად ითხოვენ სხვა სახის ბიზნეს ერთეულებით, ანუ მფლობელს უნდა გააჩნდეს სხვა სახის შემოსავალი, ანუ სხვა სახის ბიზნეს ერთეულის, რომ დაფინანსდეს სტარტაპი. ესეც ერთ-ერთი გამოწვევა. ეს საუბარია უშუალოდ ბიზნესთან მიღებულ შემოსავალზე თუ პირად შემოსავალზე? ბიზნესთან მიღებული მაგას პრინციპში მნიშვნელობა აქვს, მთავარია რომ ლიკვიდური სახსრები იყოს და ანუ საკუთარ შემოსავალს შეიძლება შეიძლება თქვენ აღნიშნეს რომ სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული აქტივები არ ხშირად არ განიხილება ბანკების მიერ საკმარის უზრუნველ ყოფად რა მიზეზებს ამბობენ ბენეფიციარები რასაც ბანკების განისმენენ რატომ არ განიხილავენ ბანკები ამას იმიტომ რომ ნაკლებ ლიკვიდური არის აი ეს არის მიზეზი რასაც ბანკებისგან ისინი ისმენენ და მათ ურჩევნიათ ისეთი აქტივი აიღონ უზრუნველყოფაში, რომელიც უფრო სწრაფად გადაიქცევა ფულად. თუმცა ამაზე, როგორც ისაუბრეს კიდეც აწარმოეს საქართველოს სააგენტოს ხელმძღვანელობამ, აპირებენ ამ საკითხსა და მე მგონი დაწყებულიც აქვთ უკვე მუშაობა. გასაკეთებია. ეს თემები ჩვენს რეკომენდაციებშიც იქნება ჩადებული, იმიტომ რომ ჩვენ კვლევის მეორე ფაზაში ვართ ეხლა, ანუ ამ ეტაპზე მოვრჩით და საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი იყო ეს შედეგების შეფასება და ახლობით 3 თვე და მეტი მუშაობდით ამაზე და ეხლა მეორე ეტაპზე ვართ კვლევის, ეს არის რეკომენდაციების გაცემა ბენეფიციარებისთვის, ანუ ყველა ბენეფიციარისთვის, ვინც ჩართული იყო ამ პროექტში და უშუალოდ აწარმოე საქართველოს სააგენტოს ხელმძღვანელობისთვის, უბრალოდ იმისთვის, რომ რა უნდა დაიხვეწოს, რა უნდა გაითვალისწინონ პროგრამის ფარგლებში, რომ უფრო მეტი
ეფექტი მივიღოთ საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკაზე. როგორ შეერჩიეთ ეს 100 კომპანია რამე კონკრეტული კრიტერიუმებით? 100 კი კრიტერიუმები იყო ესეთი, რომ უნდა ყოფილიყო პროგრამაში ჩართვიდან მინიმუმ 2 წელი გასული და ყველა ის 100 კომპანია, რომელიც შეირჩა ზუსტად აი ამ კრიტერიუმით, სხვა მეტი კრიტერიუმი არ ასაუბრა, იმიტომ რომ ნაკლებ პერიოდზე 2 წელიც არ იყო, არ არის იმისთვის რეალურად საკმარისი, რომ კომპანიების საქმიანობის შედეგები შეფასდეს და ამაზე უფრო ნაკლები პერიოდი, რომ ყოფილიყო გასული პროგრამა ჩართვიდან, შეუძლებელი იქნება შედეგები შეფასდეს. რაც შეეხება იმ კომპანიებს, რომლებიც ვერ შეწყვეს ფუნქციონირების გაგრძელება, თუ გამოიკვლიეთ რა იყო მიზეზები, რატომაც მათ ხელი შეეშალათ საქმიანობის გაგრძელება? კი, ასეთი კომპანია შერჩეული 100 ბენეფიციერიდან იყო 7. აქედან 6 იყო სტარტაპი, ფაქტიურად ის 1-იც და მე-7-იც სტარტაპი იყო, იმიტომ რომ საქმიანობის დაწყებიდან მალევე ჩაერთო პროგრამაში და ძირითადი მიზეზები იყო ის, რომ არასტორი მოლოდინები ჰქონდათ ხელმძღვანელობას ბიზნესის დაწყებისას, უფრო პოზიტიურად უყურებდნენ ბაზარს, ასევე ბევრმა აღნიშნა მაგალითად, რომ ეს არ მხოლოდ ამ ლიკვიდირებული კომპანიების შემთხვევაში, მაგრამ ისეც ბენეფიციარებმა აღნიშნეს, რომ იმპორტირებული საქონელი კვლავ მათი გამოწვევა არის და ხშირ შემთხვევაში ვერ ახდენენ კონკურენციის გაწევას. ძირითადად აი ეს საკითხები იყო ამ კომპანიების შემთხვევაში, თუმცა ის ფაქტი, რომ 100 კომპანიიდან 7 კომპანია ლიკვიდაციაზე წავიდა, ისეთი აი ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც რისკებთან ასოცირდება, ბიზნესია ჩვეულებრივი რისკიანი, მით უმეტეს სტარტაპების შემთხვევაში უფრო მეტი რისკი არის და აწარმოებს საქართველოში სწორედ აი ამ რისკების გაზიარებაში ეხმარება კომპანიებს და მე ვფიქრობ, რომ ესეთი არის საკონგრესო შედეგი. დაახლოებით რა თანხა იზარალა პროგრამამ აი ამ დაკარგული კომპანიების? მილიონზე მეტი იყო აი ამ კომპანიებში ჩადებული, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ამის გათვალისწინებითაც, რომ შევადაროთ რა ხარჯი გაიღო სააგენტომ და რა შემოსავალი მიიღო საბოლოო ჯამში სახელმწიფომ, მეტი არის დაბალანსდა ეს თანხა. დაბალანსდა და მეტიც არის კი, ანუ როგორც ვთქვით უკვე გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რა თქმა უნდა, დაველოდებით კვლევის მეორე ეტაპის შედეგებსაც და კიდევ დაუბრუნდებით ამ თემას. მაია ხაჩიძე, ბიდიოს კორპორაციული მიმართულების პარტნიორი გახლდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით კვლევის შედეგებზე, რომელმაც სააგენტოს აწარმოეს საქართველოში საქმიანობის ეფექტიანობა.